Mena iqos da gagoneba. Მოგესალმებით. Დღეს იცით რომ მორიგი ჩამონათვალი ბიზნესების გახსნის ჩვენი მხრიდან იყო გახმოვანებული. Მე უბრალოდ ახლა აღარ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ ქალბატონმა მაიამაში საუბრა დეტალურად და მანამდე ბატონმა პრემიერმა გაახმოვანა თუ რა აქტივობები იხსნება რომელი თარიღიდან. Zogadat vitqiro rogorc chven pirdebodit da veugnebodit kidevats mosakhleobas sazgadoebas biznes tsarmadgenebs rom chveni tinasari grafiki aris tsvalebadi da dida damokidebuli imaze tu rogori epidemiologiri vitareba gva kveqanashi da egretodebuli dadebitobis machvenebeli da soreda im chveni gegmazomieri raționaluri criteriumebze dafugnebuli midgomis dasturia is ro chven shevzelit da tundats ghia da dakhruli bazrobebi da gegmiuze eti pirit adre iksneba Da, restornebit, მოგახსენებათ, მთელი საქართველოს მასშტაბით, 15 თებერვლიდან ღია სივრცეების დატვირთვაში აღადგენენ ფუნქციონირებას, ანუ ის წარმატებული მოდელი, რომელიც ჩვენ დავნერგეთ 1 თებერვლიდან აჭარაში, არის გადმოტანილი დანარჩენ საქართველოზე. Რა თქმა უნდა, ეს არ არის უპირობო გახსნა, მოგახსენებათ, იმიტომ რომ ჩვენი კრიტერიუმი ნათელია, ეს არის ეპიდემიოლოგიური და დადებითობის მაჩვენებელი, თითოეული ჩვენთაგანის და მათ შორის ბიზნესების პასუხისგებლობა არის, რომ არ მოხდეს გაუარესება და ყველანი არ დაუდგეთ იმ სამწუხარო აუცილებლობის წინაშე, რომ კვლავაც გადაიხედოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ნეგატიურად გადაიხედოს ჩვენი გადაწყვეტილებები. Ეს ძალიან არ გვინდა, მე პირადად ძალიან მიხარია, რომ ჩვენ დღეს შეგვიძლია კონკრეტული ასე თარიღები უთხრათ ბიზნესებს, მაგრამ ძალიან კაცრად მოვითხოვთ, რაც აბსოლუტურად გასაგებია, ყველა წესის დაცვას და პასუხისგებლობას ამ თვალსაზრისით ასევე მკაცრდება და ეს ფიქრობ, რომ სავსები სამართლიანია. დარწმუნებული ვარ, რომ ყველა პასუხისგებლიანი ბიზნესი მიუდგება გაგებით იმას, რომ ერთი მხრივ ჩვენ ვაძლევთ მათ დაადრევათ კიდევაც ფუნქციონირების შესაძლებლობას, მეორე მხრივ გაორმაგებულად კაცრად მოვთხოვთ, მათ შორის ეს შეეხება სახელმწიფო პროგრამებში მონაწილეობას, მათ შორის ეს შეეხება სანქციებს და ასე შემდეგ. Ეხლა მე მინდა შევჩერდე პროგრამა აწარმოე საქართველოში შესულ ცვლილებებზე, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის განსაკუთრებით იმ ბიზნეს ჯგუფებისთვის, ვინც მეტად დაზარალდა პანდემიის გამო და მათ შორის შეზღუდების გამო ან დიდი ხნით იყო გაჩერებული, ან ჯერ კიდევ ვერ იწყებს საქმიანობას. დიდი მოლოდინი იყო ამ ბიზნეს სფეროებიდან. Პირველ რიგში დავიწყებ აქტუალური საკითხით, რაც შეეხება რესტორნებს და კვების ინდუსტრიას, რომელიც უკვე ღია სივრცეებში 15 თებერვლიდან შეძლებს ფუნქციონირებას. მოგახსენებათ, რომ ჩვენ ამ რამოდენიმე ხნის წინ მივიღეთ გადაწყვეტილება და დავიწყეთ სესხის პროცენტის სუბსიდირების პროგრამა სარესტორნო ინდუსტრიისთვის. პირველი შერჩევისას საკმაოდ დიდი ინტერესი იყო და 2000-მდე რესტორანმა მოგმართა, თუმცა გამოვლინდა გარკვეული ნიუანსები, ტექნიკური, იურიდიული, რაც დაუშვათ ამ დაინტერესებული ობიექტებიდან ბევრს ხელს უშლიდა ამ პროგრამაში ჩართვაში. Ჩვენ გადავხედეთ და გავაანალიზეთ და საკმაოდ სერიოზული შემსუბუქებით ვაცხადებთ ახლა მეორე შერჩევას. ახალი ასე ვთქვათ, შერჩევის ეტაპი განაცხადების რესტორნების მხრიდან დაიწყება 8 თებერვალს, გაგრძელდება 5 მარტამდე. ყველა, ვისაც ჯერ არ უსარგებლია ან ვერ ისარგებლა გარკვეული ხარვეზის გამო ამ პროგრამით, შეიძლება რომ ისარგებლოს. კერძოდ, ჩვენ ვამატებთ ამ პროგრამას მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ანუ არა მარტო ბანკის სესხის მქონე, არამედ მიკროსაფინანსო ორგანიზაციიდან აღებული სესხის მქონე ბიზნესებს, რესტორნებს შეეძლებათ და კვების ინდუსტრიას მიიღონ მონაწილეობა სესხის პროცენტის სუბსიდირებაში. ასევე ვაფართოვებთ და თუ აქამდე ეს შეეხებოდა 2020 წლის 1 მარტამდე გაცემულ სესხებს, აღებულ სესხებს, ეხლა ეს იქნება 2020 წლის 1 დეკემბრამდე აღებული სესხები, რომ მერეც სჭირდებოდა კვების ინდუსტრიას დამატებით სესხები, განსაკუთრებით საბრუნავი საშუალებები, ხელფასები რო გადაეხადათ, გარკვეული საიჯარო ფირა რო გადაეხადათ და სხვა აუცილებელი გადასახდელი, ამიტომ ჩვენ უფრო მეტ სესხს და მეტ ობიექტს მოვიცავთ. ასევე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ამას ითხოვდნენ თვითონ რესტორნები, გადაიხედება თანაფარდობა ძირითად საშუალებებისთვის აღებულ სესხსა და საბრუნავ საშუალებებისთვის აღებულ სესხს შორის. 80-20-ზე იყო, ანუ ძირითად საშუალებები იყო უპირატესი და ჩვენ ვიცით ახლა, რომ ეს თანაფარდობა ბევრ შემთხვევაში ირღვევა, უფრო მეტად საბრუნავი საშუალებები უჭირს ბიზნესს და ამიტომ 50-50-ზე იქნება და გარკვეული კატეგორიებისთვის, განსაკუთრებით ბოლო დროს აღებული სესხებისთვის საერთოდ ნულდება. ეს დეტალები უკვე ჩვენ ვებგვერდზე აწარმოე საქართველოს სააგენტოს როგორც იქნება გამოქვეყნებული და როგორც უკვე მოგახსენეთ, 8 თებერვლიდან შეგვეძლება მივიღოთ ეს განაცხადები და 6 თვის განმავლობაში დარიცხული პროცენტი იმ სესხებისთვის, რომელიც 2020 წლის 1 დეკემბრამდე აღებული, იქნება 80% ჩვენი მხრიდან სუბსიდირებული.
მეორე კატეგორია, რომელზეც ასევე ვაფართო ჩვენ ასეთ ვავრცელებს ჩვენს სესკის პროცენტის სუბსიდირების პროგრამას. ეს არის სპორტული ობიექტები და მესამე კატეგორია ეს არის საბავშვო ბაღები, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები. აქ ასევე შეეხება როგორც ბანკის სესკს, ასევე მიკროსაფინანსო ორგანიზაციიდან აღებულ სესკს, ასევე ლიზინგის პროცენტს. Sportului obiectivi și întoarși și eheba fitness centre, saturau auze, sportul moedneps, sportul darbaze, să nu sacot țeli ce am în atualia, dar este chiar de companie, bine, dacă avem bulia sportului activ, bine, da ploben, zgavs, obiecte, da act, are bulii seschi, din da gneba microsafinanță organizației, da gneba leasing, procent sistia, gneba saban, o seschi procent, asele, matio, not hot procentit, da u finanțe, da u subsidiere, seschi procent. Da, საბავშვო ბაღები, რომელიც ჯერჯერობით იცით, რომ ვერ განაახლებენ ამ ეტაპზე საქმიანობას, თუმცა დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში შესაძლებელი იქნება მათი საქმიანობის განახლება, თუმცა რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეპიდვითარება, აქ მცირეწლოვან ბავშვებზე გვაქვს საუბარი. ამიტომ ჩვენ ვითვალისწინებთ მათ მოთხოვნას და მათზეც ვავრცელებთ სესკის პროცენტის სუბსიდირების პროგრამას. ეს არის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები, საბავშვო ბაღები, მათ შორის ინკლუზიური განათლების, ანუ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებისთვის განკუთვნილი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები. აქაც ჩვენ 80% დაუსუბსიდირებთ 6 თვის განმავლობაში სესკის პროცენტს. ჩვენი მოლოდინი არის და ბიზნესთან წინასწარი კომუნიკაციით ვიცით, რომ სპორტული ობიექტების სუბსიდირების პროგრამაში ალბათ დაახლოებით 100-მდე ობიექტი ჩაერთვება და საბავშვო ბაღები სუმცირე 50-მდე ობიექტი, მაგრამ ეს ჩვენი წინასწარი ვარაუდია, შეიძლება რიცხვი იყოს უფრო მეტი. Გარდა ამისა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სრულიად სამართლიანი არის ის მომენტიც, რომ ჩვენ გავანკაცროთ მოთხოვნა ყველა იმ ობიექტის და ბიზნესის მიმართ, ვინც მიზანმიმართულად დაარღვევს ეპიდემიოლოგების მიერ დაწესებულ აუცილებელ მოთხოვნებს, კანონმდებლობით დაწესებულ აუცილებელ მოთხოვნებს. Ამ შემთხვევაში ვიტოვებთ უფლებას არა მხოლოდ დაჯარიმების, იცით, რომ რაღაცა კატეგორია დარღვევებზე სისხლის სამართლის პასუხისგებლობა დგება, ასევე სრულიად სამართლიანია, რომ სახელმწიფომ გადახედოს ამ ობიექტების საკუთარ პროგრამებში მონაწილეობასაც, იმიტომ რომ აი ყველა ეს პროგრამა, რასაც ახლა ჩვენ ვახმოვანებთ, რაც მე ჩამოვთვალე, სადაც ჩვენ ვაფართოვებთ, ეს არის თანხა. Ეს არის სოლიდური თანხა, რომელიც მიდის ჩვენი ბიუჯეტიდან, მეგობრებო, ეს არის მოსახლეობის თანხა. Რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ვიღებთ ამ პასუხისგებლობას, რომ ვეხმარებით ბიზნესებს ამ რთულ ვითარებაში, პანდემიის გამო, შეზღუდვების გამო დაზარალებულ ბიზნესებს, რომ შეუმსუბუქოთ მათ ყოფა, მათი მხრიდანაც ველოდებით ადეკვატურ პასუხისგებლიან მიდგომას, ძალიან პასუხისგებლიან მიდგომას, იმიტომ რომ ერთობლიობაში ვქმნით იმ დადებით ფონს, რაც გვეხმარება პანდემიასთან ბრძოლაში. ხედა გამომდინარე, ეს სრულიად სამართლიანი გადაწყვეტილებაა. ეს არის რისი თქვა, მინდოდა თქვა. Იცით რა, არა მარტო, არ მინდა რომ ეს იყოს მიჩნეული, რომ რესტორნების, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ არის ეს მიმართული, იმიტომ რომ ეს შეეხება ყველა ბიზნესს, ვისაც არის დაწესებული გარკვეული, ასე ვთქვათ, მოთხოვნები და ვინც სარგებლობს სხვადასხვა პროგრამით. პროგრამა ბევრია, ეს არის არა მარტო აწარმოებს საქართველოს, ეს არის სხვა შეღავათებიც. აქედან გამომდინარე, ეს უნდა იყოს ორქრივი პასუხისგებლობა. აი ამაზე არის საუბარი. გამგები გაიგებს. თქვენ იცით, რომ ჩვენ მივიღეთ საკმაოდ ისეთი რთული, მაგრამ გამართლებული გადაწყვეტილება, უპრეცედენტო მინდა გითხრათ, და ეს პანდემიის გამო არის, რა თქმა უნდა, მიღებული. ელექტროენერგიის საფასურის ფასნამატის 50% მთელი წლის განმავლობაში უსუბსიდირებთ კვების ინდუსტრიას. რატომ კვების ინდუსტრიას? იმიტომ რომ ეს არის ის ინდუსტრია და ის ბიზნესები, სადაც გარკვეული ხარჯების და თვითღირებულების ზრდა შეიძლება პირდაპირ აისახოს მოსახლეობის სასურსათო კალათაზე და ჩვენ ამის პრევენციას ვაკეთებთ.
იყო შექმნილი ელექტრონული პლატფორმა, არის კიდევაც, ფუნქციონირებს, ამაზე განცხადებებიც გაკეთდა. Თუ დაუშვათ ახლა ჩვენ მოვისმენთ ახლა ყოველ შემთხვევაში ჩვენამდე ეს ერთიანად არ მოსულა, რომ რომელიღაცა დიდი ჯგუფი ბიზნესების ან ინფორმირების გარეშე დარჩა, დაუგვიანდათ ამაზე განაცხადები, შემდეგ ვიმსჯელებთ ამასთან დაკავშირებით. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სამართლიანი გადაწყვეტილება იყო მიღებული. მე ვარაუდობ, რომ ეს მნიშვნელოვანი არის ბიზნესებისთვის, შეიძლება ვიღაცისთვის ეს არ არის მნიშვნელოვანი დანახარჯი და ამიტომაც დიდად ყურადღება არ მიაქცია, მაგრამ ჩვენ მზად ვართ საჭიროების შემთხვევაში ვითანამშრომლოთ ამ ბიზნესებთან. Ჩვენ გვაქვს ძალიან ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა ბიზნესებთან. სხვა თუ არაფერი, ქალბატონო თელარა, თქვენ ყოველთვის ესწრებით ჩვენ ბრიფინგებს და ჩვენ რასაც ვაკლებთ, თქვენ ჟურნალისტები დიდი მადლობა ამისთვის, ყველაფერს ძალიან დეტალურად აშუქებთ და თუ კი მაინც დავაკელით რაღაცა, ყოველთვის არის შესაძლებლობა, რომ ამაზე ვიმსჯელოთ და ვითანამშრომლოთ. აკეთე და მერე თქვენთან. ბატონო? არ მაქვს ამის შესახებ ინფორმაცია, შეიძლება, იმიტომ რომ მიზნობრიობა შეიძლება ყოფილიყო სხვადასხვა, ახლა შეიძლება რაღაცა დავალიანება ჰქონდეს ადამიანს, შეიძლება რაღაც კონკრეტულ кейსებზეა საუბარი. მე ამის შესახებ ინფორმაციას არ ვცნობ. მე ვფიქრობ, რომ ჩემი კოლეგები ფინანსთა სამინისტროდან უფრო სწორ განმარტებას მოხდნენ, მე არ მინდა უბრალოდ რომ შეცდომაში შეგიყვანოთ, ხარო? ეს არის მე არ მინდა ახლა ყველა დეტალში შევიდე, რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იქნება განმარტებული და გამოქვეყნებული. უბრალოდ თქვენ ისით, რომ დღესაც არის სხვადასხვა ზომა, არის დაუშვათ რაღაცა ისეთი ძალაუნებული დარღვევა, სადაც გაფრთხილებით შემოიფარგლებიან სამართალდამცავი ორგანოები და მაკონტროლებელი ორგანოები, არის უფრო მძიმე დარღვევები და ამას გულისხმობთ. მადლობა დიდი.